ეს სწორედ ხდება იმიტომ, რომ მოსახლეობაში არ არის სწორი ინფორმაცია. მერწუნეთმე, ჩვენ საზოგადოებაში დადის ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც ჰქონდა ავთვისებიანი სიმსივნე და კერძოდ კიბო ამ თვით ლოკალიზაციის, რომელმაც ჩვენთან, სხვებთან, ჩვენ კოლეგებთან, ონკოლოგებთან ჩაიტარეს კურნალობა, როგორც ქირურგებთან, ასევე ქიმიოთერაპევტებთან, ასევე სხეულ თერაპევტებთან. ეს ხალხი გაჯანსაღებული დადის ამ საზოგადოებაში, არის მისი აქტიური წევრი, უბრალოდ მათ შეიძლება რიგ შემთხვევაში თვითონ მათაც არის ეს კიბო ჰქონდა და ამაში დამნაშავეა მათი ოჯახის წევრები. იმიტომ რომ ძირითადი ტაბუ ამაზე თვითონ პაციენტის დიაგნოზის რეალურ გაგებაზე მოდის პაციენტების ოჯახის წევრებიდან. ავთვისებიან სიმსივნეს ადრე ვარამს და დუბელას უწოდებდნენ. ქართულ ენაში ახლაც იხმარება გამოთქმა ჭირვარამი, რომელიც უბედურებისა და დიდი უიმედობის გამომხატველია. ქალებს შორის სიკვდილიანობის თვალსაზრისით საქართველოში მეორე ადგილზეა საშვილოსნოს ხელის კიბო, რომელიც ონკოლოგიაში ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული სიმსივნეა და რომლის ნაადრევ სტადიაზე გამოვლინების შემთხვევაში მისი განკურნება შესაძლებელია. დაავადებულთა დიდი რიცხვი ძირითადად განვითარებად ქვეყნებში გვხვდება. დადგენილია, რომ საშვილოსნოს ხელის კიბოს ადამიანის პაპილომა ვირუსის გარკვეული შტამები იწვევენ და ვირუსს ერთი ადამიანი მეორეს გადასცემს. ეს არის ამ დაავადებიდან თავისაცილების ერთადერთი და ყველაზე მარტივი გზა. საქართველოში ეროვნულ სკრინინგ ცენტრში თბილისში მცხოვრებ 25-დან 60-მდე ნებისმიერ ქალბატონს ეს პროცედურა უფასოდ უტარდება. პაპ ტესტის მეშვეობით დაახლოებით ყოველწლიური პაპ ტესტის გაკეთების შემთხვევაში დაახლოებით 98-99% ამ პაპ ტესტის ეფექტურობა. ანუ ეს რას ნიშნავს? მარტივიანით რო ვთქვათ, პაპ ტესტი ყველაზე ინფორმაციას თუ რამ მდგომარეობას საშუალოსნოს ხელს. რასახის დაზიანება არის თუ არა დაზიანება და ასე შემდეგ. აი ამის მიხედვით მე უკვე წდება ამ ხანდის შემდგომი თქვათ კონსულტაციების ინტენსივობა და ხარისხი. ამ ტესტის შემოღებამ ონკოლოგიაში გადატრიალება მოახდინა. პროცედურა დაახლოებით 1-2 წუთის მანძილზე გრძელდება და ის პაციენტისათვის სრულებით უმტკივნეულოა. სიმპტომები შეიძლება იყოს თქვათ აი წყლის მაგვარად გამონადენი. სისხლიან გამონადენი კონტაქტის დროს და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ისეთი ინდიკატორები, რომლებიც ყველა ხალხმა უნდა გაითვალისწინოს და აუცილებლად იმ შემთხვევაში თუ მას არ გააჩნია პროფილაქტიკული შემოწმების საშუალება, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, რომ მოხდეს ამის დაუყოვნებლი შემოწმება და ნახვა გარკვეული მანიპულაციების ჩატარება, რომ არ გამოგვეპაროს და ეს პროცესი უფრო შორს არ წავიდეს. კიბოს განვითარებამდე წლები გადის და ამ ყველაფერს ყოველთვის წინ უსწრებს რაღაც პროცესები, რომელიც არც თუ ისე რთული შესამჩნევია. დრო მედიცინაში ძვირად ფასობს და ეს დრო ადამიანმა საკუთარი ჯანმრთელობის სასარგებლოდ უნდა გამოიყენოს. თავისთავად არც კიბოს დიაგნოზია სიცოცხლის დასასრული, ეს უბრალოდ ახალი რთული ცხოვრების დასაწყისია. ჩემი ძირითადი სურვილი და ჩემი ძირითადი ფიქრი იყო იმაზე, რომ მე უნდა დამემარცხები ეს დაავადება. მე მინდოდა დამემარცხებია და არა იმას მე. მე უნდა მოვრეოდი. და გამომივიდა კიდეც.